დისტანციით დაცვით დაკრეფილი ყურძენი, კახეთში რთველი გრძელდება. წელს 1 კილოგრამი რქაწითელი 80 საფერავის ჯიშის ყურძენი კი ლარი და 50 თეთრი ღირს. სულ რეგიონში 300,000 ტონა ყურძნის მოსავალს ელოდებიან. გიორგი ბაღანაშვილის სიუჟეტი. ველისიხელის ზვიად ტატიაშვილი 9 ჰექტარზე გაშენებულ ვენახში ყურძენს დილი დანკრებს, სურს, რომ წლის მოსავალი შუადღემდე დააბინაოს. მისი გამოთვლით დღეს 10 ტონამდე ყურძენს დაკრებს, უმეტესობას ღვინის კომპანიას ჩააბარებს, ნაწილს კი სახლში დაწურავს. წელს რთველის ჩატარება უჩვეულო ფორმატით უწევს. დამხმარეებს დისტანციის დაცვით ამუშავებს. როგორც თავად ამბობს, ყურძნის მოსახვანად 9 ჰექტარზე 2000 ლარზე მეტი დახარჯა. დააბარებ ძმო ყურძენს. ნახევარი გექტარი მაქვს ყურძენი და რა ვიცი ეგრე დავკრიფეთ ერთი ძალა დავკრიფეთ და კიდე დამჭა დასაკრიფე. ეხლა საშუალო ფასი აბა მეტიც გვინდოდა მაგრამ აბა სად არის თორე. თორე რაც დავხარჯეთ იმაზე მეც კი ვიღებთ რა თქმა უნდა. სიფთხილე აუცილებელია საჭიროა და თუ აბა დისტანციას არ დავიცავთ რა გამოვა ეგ. დილიდან ყურძნით დაწვირთული მანქანების რიგებია გურჯაანის ღვინის ქარხნებთან. ფერმერებს ყურძნის შესაბარებლად საკმაოდ ხანგრძლივად უწევთ ლოდინი. 1 კილოგრამი რქაწითელის ფასი 80 თეთრია, საფერავის კი ლარნახევრიდან იწყება. ზონაში დაკრეფილი ყურძენი უფრო მეტი ლარი და 70 თეთრი ღირს. შემოთავაზებული ფასებით ფერმერების ნაწილი უკმაყოფილოა. ფასი 80 გაბიჭე ეგ არის. ხალხი უკმაყოფილი არ არის. ყველაფერი ფასი მალაწავი და ყველაფერს ამაიძია. ყურძენი და ჩა ადგილზე თავიფასი რაც საჩენიო ის ეს არის საჩენიო 60 კაბიკინო წეს რა მომოტივატ კი მომოტე ეგ არის რა ჩენი არის ხაძეკი დაიფაროს მაგრამ აი მე რამრჩება ეგ არაფერი რამრჩევი ეგ არაფერი არ დაჩება ა დაჩება კილოზე ეს 20 კაბია დაჩება კილოზე მოსავალი ნორმალურია რომ დურები ახლა მეტნაკლებად რაც მართობ მაგ ნორმალურად ფასიც კარგია შეძლებს და გარდა ცოტა რომ დაამატონ ცოტა 1-20 კაბი უფრო კარგია გლეხობის ვირა ის ხამ ქიმიკატებს რაც მომატებულია კიმასთან დაკავშირებით ეგ ის რომ 1-23 უფრო კარგი იქნება და გლეხი წელში გამართებოდა რა დანარჩენი კმაყოფილი ვართ ლარი რო ყოფილიყო უფრო კმაყოფილი იქნებოდი ყונה 8-ზე დავკრიფე აი ხეზოში და ეგ არის ერთი ჰა 3 ტონა გეთეთე გამივიდე და შეიძლება გადავყვე რა რა უნდა მეყვე დღეს მდგომარეობით კახეთში ერთი დღეღამის განმავლობაში 8000 ტონამდე სხვადასხვა ჯიშის ყურძენი მუშავდება. წელს რეგიონში 300,000 ტონა ყურძნის მოსავალს ელოდებიან. კახეთში რთველი დაახლოებით 3 კვირას გაგრძელდება.